Rundebit eterși, mă mogăxe neptrome, interviul s-a nahvas rulat, scadiem, sruli versia, iho, cartulat, șegizliat, ciuens web, gurzeda, a seu șegizliat, iho, iho, misi englisuri versia, ciuens web, platforma Z, RTTV, RTLG, ahlaki, ciuens tu martan ertat, sagartos parlamentul, sagartos ertat, comitetis, auzi domare, baton Nicolae Samharadze, ikneva, ciuens tu martan, salam, și tobis, madlobar, ciuens tan ertat, hart, ciuens ahlaba, ciuens mahurabas, interviu, USAID-is. Administratorul Smuad Gilestan, Europisa de Eurazii, Skoerne, Pșerin, Machi, Hostumrat, Pilișe, Schemzvanul de Americul Delegaties, Abreșumis Grisporumze, da, Konda Sașual de Barum, asta în interviu, ce a găsit Ramanciol, și s-a obținut sensitiv, s-a chit, Hebdo Romelis, Bolu Perioci, Kacinda, am organizația Standa Kaushirebit, s-a agentul Standa Kaushirebit, Mismier, da, finanțebul, Salkeul, Honistir, pentru proiecte, pentru Imartebeși. Este un tehnicuri să cât hîd dau izgut. Să dar este trece proces. Ho, anu, dacă am o zebă mîm din areops, ogurt parlamentar, ogurt să tu cât să parlamentul controlează când mă horțiele băs câtit hîbit am șemt hoș. Ra informația găt sus izgan, ogur mîm dis gam o zebă de săd să ra etapziac. Să am și dobis, mi-e sau mai bine să mă urebels. Am zogadat am proiectebtan dakavshirebit chven gvaqs utiertoba chvens partnerebtan da chven dausvit kitqvebi amastan dakavshirebit khshir shemtkhovashi aris aseti informatsia rom satao ofisebma saert aritsian amis shesakheb da khshir shemtkhovashi es ragats adgilobrivi zarmadgenlobebis doneze miqebuli gadiqvetebia თუმცა თავისთავად ასეთი გადაწყვეტილებების შემდეგ ზოგადად აზიანებს ამ პარტნიორულ ურთიერთობებს და აზიანებს ასევე იმიჯს იმ დონორი ორგანიზაციებისა, რომელსაც უამრავი კარგი საქმე აქვს საქართველოსთვის გაკეთებული. ამიტომ ჩვენ როდესაც ეს კომუნიკაცია გქონდა შესაბამის პირებთან, მათ თხოვეთ რომ იმ ზუსტად აიმ იმის დაცვით და იმ კარგი საქმეების იმიჯის გასაქარწყლებლად ნუ გამოიყენებენ ასეთი ტიპის რაღაცა მართალია მცირე გრანტიანი ასე ვთქვათ პროექტები ანუ დაფინანსება ამ ასეთი ტიპის პროექტებს მცირე აქვთ მაგრამ rezonanse aqt ძალიან დიდი და შემდეგ ის ფარავს იმ უამრავ კეთილ საქმეს რომელსაც ის აკეთებს. Ამ შემთხვევაში მე იმედი მაქვს რომ ეს ჩვენი კომუნიკაციის შედეგად ეს პოლიტიკა გადაიქმნება და ასევე სათავო ოფისები ამ ორგანიზაციებისა ამ დონორი ორგანიზაციებისა უფრო მეტ ყურადღებას მიაქცევენ თუ როგორ ნაწილდება შემდეგ ეს დაფინანსება ქვეყნის თქვენ ახსენეთ სათავო ოფისები, თუმცა ამ შემთხვევაში ელჩი მაქის სათავო ოფისს წარმოადგენს, ასე ვთქვათ, ხო? მისი მხრიდან აი ამ ინტერვიუში ციყო ამ საუბარი, რომ ყველანაირი ბრალდება, ვთქვათ, იმისა, რომ USAID შეიძლება აფინანსებდეს რაიმე არამართ ზომიერს და ასე შემდეგ, არის აბსოლუტური სიცრუე და ვერ იქნება ის, ასე ვთქვათ, სიმართლე და სიზუსტეს მოკლებულია, ასე ვთქვათ. Tunca, ce saubrop tragat cargo video masala zero, melic gaurcel, da, susis mhridan, sa hem tipul ustap, hoi, sam sa huris hridan, da, ese ce hoi, sa interes so sa kithem, me kithem, as concretul, tam tema sunt dacă șef, tram din nat, șel, it's nobs, su masala, sa tot imitoro. Is masala romelic ce nahet, martla speculațiuri, hoi, beuri ramist, mașel, martla revoluții, tu sam za depse, sa da mi-e nebic, tam stresa zugadoi, bas tu, brauc, acutar istoria suhoeba, serbet, și an Ucraina și m-am hotărât revoluție pentru că au și rebit da, cu atât uzi arabs cam mult stile, bastur, anu rari motivații am să obrebis. Ho, anu sruli masala, arid an să intereso, și leve ce întui să-ți magram. Am și întreba și partnerul lui Urtier Tobiste, tu să nu ram de net. Dgas, esakit, hiro, hvela perihos, gahsnili partneri, epșori, sam tol să zic. Sore, da, maze, uaketept, ce-i accent, sam, ce-i comunicații istros. Rom, ყველაზე კარგი წამალი, რომ ესეთი გაუგებრობები, რომ თავიდან იყოს აცილებული, არის სრული გამჭვირვალობა და სრული ღიაობა. Ამაზე ჩვენ ჰქონდა საუბარი, როგორც კონკრეტული ქვეყნების ელჩებთან, ასევე კონკრეტული დონორი ორგანიზაციების ხელმძღვანელებთან, და როდესაც გამჭვირვალობა იქნება, და როდესაც სრული ინფორმაცია ექნება არა მხოლოდ პარლამენტს ამ შემთხვევაში ან ხელისუფლებას, არამედ ზოგადად ქართულ საზოგადოებას, რას ხმარდება ესა თუ ის თან
tânxa ristui sari se satuiz tânxa gama opili martla onco paciente bis cuat dasachmare blataristu schwa aragatza mistechra cu iamiz ne bistuiz mere uco eski tuiz nici ne bits moix ne ba da mere agarik ne ba saciro aseut cuat amis sajaro sajaro siupse si cad mod anada kit cu bis dasma martla amis tuiz iko tu ikne martla is adamiane bis erbeci oriata sertitulis tu oriculis moulenebs Achternen, Miloševičis, Droindels. Amitom, amis, hoilaze, kargi, kasarebi, aris, riauba, da, kamčurvalo, amas, uithop, čo je, mecarapers. Tum se, riauba, da, kamčurvalo, bi smil hedeva, tam, rame, tipis, kanmarte, ban, USAID, spriden, titko, sarguina, hosan, uiho, erti organ, schadeba, mačuri, sail, čo sem hriden, sadac, ubralo, tiho, da, pireba, na tko, amiro, isinim, holo, demokratija, sučeren, harsko, anašida, isin, gagrzelebe, nam, demokratija, schardečeras, ho. Anu rati pis ghia obeselu debit partnerovisk. Ჩვენ ველოდებით რომ კონკრეტულ პროექტებზე რომ ეს მოლოდინი კლავაც არსებობს თუ კი არსებობს ეს მოლოდინი ჩვენ ველოდებით რომ კონკრეტული პროექტები მაგალითად იგივე ჯარიმების გადახდის საკითხი როდესაც ვთქვათ პირებს რომლებიც მონაწილეობდნენ და ჩაიდინეს გადაცდომა ადმინისტრაციული სამართალდარღვევა მანიფესტაციების და დემონსტრაციების დროს მათ ვიღაცა კონკრეტული დონორი ორგანიზაციის ფულით ადგილობრივი არასამთავრობო უხდის ჯარიმებს ეს თავისთავად არის თავშივე მიუღებელი იმიტომ რომ ეს ჯარიმები დაწესებულია იმისთვის რომ პრევენციული ხასიათი ქონდეს მას, იმიტომ რომ ადამიანმა იცოდეს რომ თუ რაღაცას დააშავებს რაღაც ჩარჩოში ეს ჯარიმით ასე ვთქვათ ჯარიმის გადახდა მოუწევს თუ იმის იქით იმ ჩარჩოს მიღმა დააშავებს შეიძლება სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა დაეკისროს ხო და ეს როდესაც ჩვენ ადამიანს ეუბნები რომ შენ დიდი დააშავე რაც გინდა ის გააკეთე და ამაში მე ფულს გადაგიხდი ანუ შენ ფინანსური ის არ ქონდეს წუხილი ამასთან დაკავშირებით ეს პირდაპირი წახალისებაა და მე მგონი ერთ-ერთ ხენ ჟურნალისტსაც უთხარი რომ ეს დაახლოებით იგივეა რომ ეხა ვიღაც ორგანიზაცია გამოვიდეს დონორი ორგანიზაცია და თქვას რომ ნებისმიერი ქართველი მძღოლი ვინც წითელზე გაივლის მას ჩვენ გადაუხდით ჯარიმას და რა მოხდება ამ ქვეყანაში ხო ყველა დაიწყებს დარღვევას იმიტომ რომ ექნება იმედი რომ ჯარიმა არ ექნება მას გადასახდეს ეს თავისთავად ანუ სახელმწიფოებრივი წესრიგის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯია და ჩვენ პარტნიორებს ამას ვეუბნებით რომ შეიძლება ის რაღაცა ვთქვათ უწყინარი სახელი ერქვას არასამთავრობოს ხრიდან ამას ვთქვათ იგივე დემოკრატიის გაძლიერება ან მსგავსი ტიპის სახელი და შემდეგ რომ ჩაშლი იმ დემოკრატიის გაძლიერებაში რა იგულისხმება შეიძლება იყოს აი ესეთი რამე რომ ვიღაც დემონსტრანტს რომელმაც ჩაიდინა ადმინისტრაციული გადაცემა იმას ჯარიმას უხდის ორგანიზაცია და ეს თავისთავად არის სახელმწიფოს წინააღმდეგ ანუ არა ხელისუფლების წინააღმდეგ წასვლა, არამედ სახელმწიფოებრივი წესრიგის წინააღმდეგ წასვლა. და ამ შემთხვევაში პრობლემას წარმოადგენს ამ არასამთავრობოთა ქცევა თუ ის რომ ეს თანხა არის დონორებისგან, ეს თანხა არის პარტნიორებისგან. ორივე წარმოადგენს ამ შემთხვევაში პრობლემას, ერთი პრობლემას წარმოადგენს ეს ქცევა და მეორე პრობლემას წარმოადგენს ის რომ ეს თანხა არის იმ ქვეყნების მოქალაქეების გადასახადიდან გადახდილი თანხა. Da, მე არ მგონია რომ ხა იმ ქვეყნების მოქალაქეებს უნდოდეთ რომ მსგავსი ტიპის ადმინისტრაციული ჯარიმების გადასახდელად იყოს გამოყოფილი ის თანხა რომელსაც ისინი გადასახადებიდან იხდიან. კი ბატონო, კიდევ ერთი საკითხია USAID-თან დაკავშირებით და ეს თემა რომ ამოვწუროთ, იმიტომ რომ არჩევნები ახლოვდება ასე ვთქვათ, ხო მართალია თითქმის ერთი წელია დარჩენილი, მაგრამ საინტერესოა, იმიტომ რომ რამდენიმე თვეში ალბათ ნახევარწელიწადში საარჩევნო კამპანიაც დაიწყება და ჩვენ გვახსოვს 2020 წელს ასევე მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ გრანტის მიმღები ორგანიზაციის დავარქვათ შეცდომა პარალელური ხმის დათვლის საკითხთან დაკავშირებით, ხო? ამ თემაზე თუ მიდის პარტნიორებთან მუშაობა, რომ მსგავსი ტიპის გადაცდომები, მსგავსი ტიპის შეცდომები ასე დავარქვათ, იყოს აღმოფხვრილი, იმიტომ რომ მათ შორის ამ ინტერვიუშიც ვისაუბრეთ ჩვენ ასე ვთქვათ ამერიკის სადაზვერვო თემის community-ს ასე ვთქვათ წარმოდგენილ ანგარიშზე სადაც ის ვთქვათ 100 ქვეყანას მიმართავს გაუგზავნეს ეს ანგარიში რუსეთის მხრიდან დემოკრატიულ პროცესში ჩარევასთან დაკავშირებით ხო იქ ერთ-ერთი საკითხი იყო მაგალითად არჩევნების მიმართ უნდობლობის გაჩენა და ასე შემდეგ ხო ანუ დობის ელემენტის ამაღლება მათ შორის თითქოს უნდა შედიოდეს ჩვენი პარტნიორების ინტერესებშიც ხო
tu amgvar tipis angarish sakzavnian kveqnebshi Radkma unda, ჩვენ sul ცოტა ხნის წინ, მე მგონი რამდენიმე დღის წინ იყო, როდესაც CESCOM მოაწყო შეხვედრა ელექტრონულ არჩევნებთან დაკავშირებით და ძალიან ნიშანდობლივი იყო ჩემთვის პირადად, რომ უკვე დაიწყეს საუბარი ზოგიერთი ოპოზიციური პარტიის და ასევე ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებმა, რომ თითქოს ეს ელექტრონული აპარატურა, ან თითქოს ის კომპანია, რომელმაც ამ აპარატურის აუდიტი ჩაატარა და ასე შემდეგ, თითქოს ისინი არ იმსახურებენ ნდობას. ეს ყველაფერი არ არის შემთხვევითი, ეს ყველაფერი ემსახურება იმას, რომ დაიწყონ საზოგადოების შემზადება იმისთვის, რომ ვთქვათ 24 წლის ოქტომბერში, როდესაც არჩევნები ჩატარდება და ჩატარდება ელექტრონულად, მერე თქვან, რომ ეს აპარატურა არ იყო მწყობში, არ არის კარგი, არის, არ ვიცი მე, რუსული ან არ ვიცი მანჯურიული და შესაბამისად არ იმსახურებს ნდობას. ამიტომ ჩვენ ამაზე პარტნიორებთან აუცილებლად გვექნება საუბარი. Am უკვე დისკრედიტაცია ამ ელექტრონული საარჩევნო, ასე ვთქვათ, პროცესისა თავის თავშივე ისახავს მიზნად, რომ ვთქვათ, 1 ნოემბერს არჩევნები მათ გამოაცხადონ არალეგიტიმურად. ამაზე მუშაობა, როგორც ჩანს, უკვე დიდი ხნით ადრე დაიწყეს. Ამიტომ ჩვენ პრევენციულად, რა თქმა უნდა, ყველას შევხვდებით და ყველას ვესაუბრებით ამ თემაზე. Ასევე ხაზგასმით უნდა ითქვას ის, რომ ის კომპანია, რომელიც წარმოადგენს ამ, ასე ვთქვათ, აპარატურას, ეს არის მსოფლიოში ყველაზე ცნობილი ამერიკული კომპანია და მე პირადად, ანუ მანჯურიული არ არის. არ არის, მე პირადად რამდენიმე არჩევნებზე ვიყავი დამკვირვებელი სხვადასხვა ქვეყანაში, სადაც ელექტრონულად ჩატარდა არჩევნები და იქ სწორედ ამ კომპანიის აპარატურა იყო, მათ შორის ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. Და ამის დისკრედიტაცია, ასე ვთქვათ, არის მიუღებელი და ეს დისკრედიტაცია მიუღებელი უნდა იყოს ასევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვისაც და ამაზე ჩვენ, რა თქმა უნდა, წინასწარ ვიმუშავებთ, იმიტომ რომ მე როგორც ხედავ მომდევნო, ასე ვთქვათ, წინასაარჩევნო კამპანიაში უფრო მეტად აი ამ საკითხებზე იქნება გამახვილებული ყურა. კი ბატონო. მე მოდით სხვა თემაზე გადავიდეთ, იმიტომ რომ რამდენიმე თემა მაქვს კიდე მონიშნული, ძალიან საინტერესოა. Სულ ახლახანს გაიმართა, მათ შორის პარლამენტში, ამ საკითხის განხილვა. Თუმცა იმ განხილვაში არ მინდა შევიდეთ, ზოგადად ამ თემას მინდა დაუთმოთ დრო, ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის საკითხს, ხო? Უპირველეს ყოვლისა, მოდით ასე შევხედოთ ამ თემას, ხო, რას გულისხმობს ეს სტრატეგიული პარტნიორობა, იმიტომ რომ ჩინეთს სხვადასხვა დონის სტრატეგიული პარტნიორობის პრაქტიკა აქვს, ესე რომ ვთქვათ, ხო? Სად ვართ ჩვენ ამ პრაქტიკაში ერთის მხრივ და რითი განსხვავდება ამიერიდან 31 ივლისიდან ჩვენი ურთიერთობა ჩინეთთან, მანამდელთან მიმართებაში და თუნდაც ვთქვათ სხვა პარტნიორებთან მიმართებაში, მაგალითად ინდოეთთან მიმართებაში, რომელთანაც ასევე არის მცდელობა, რომ დავახლოვდეთ სულ უფრო მეტად, ხო? Ზოგადად სტრატეგიული ურთიერთობა ან სტრატეგიული პარტნიორობა შეიძლება სხვადასხვა ხარისხის და სხვადასხვა ტიპის ურთიერთობას მოიცავდეს. Და ტერმინი სტრატეგიული არ ნიშნავს მაინც და მაინც იმას, რომ შენ შეიძლება ვთქვათ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ზუსტად ერთნაირი სტრატეგიული დონის ურთიერთობა ქონდეს და თუნდაც თქვას ჩინეთთან ან სხვა მესამე ქვეყანასთან, ხო? ამიტომ სტრატეგიული პარტნიორობა ნიშნავს რომ ქვეყნები აცხადებენ სურვილს, რომ უფრო მეტად დაუახლოვდნენ ერთმანეთს. Მაგრამ როგორ დაუახლოვდნენ, რა სფეროებში დაუახლოვდნენ და რა გზები გამოიყენონ ამისთვის, ეს უკვე მათი გადასაწყვეტი საკითხია და ეს სიახლოვეც რა დონის იქნება, ესეც მათი გადასაწყვეტი საკითხია. ჩვენ ამ შემთხვევაში ჩინეთთან სტრატეგიული ურთიერთობა ჩვენთვის საინტერესოა ორი მიმართულებით. პირველი, ეს არის პოლიტიკური მიმართულება და ეს არის ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის საკითხი. Ratom, იმიტომ რომ ჩინეთი არის გაეროს უშიშროების საბჭოს მუდმივი წევრი, ხუთი წევრიდან ერთ-ერთი. Შესაბამისად, მისი პოზიცია ტერიტორიული მთლიანობის საკითხთან დაკავშირებით არის ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი. Აქ ჩინეთი ბუნებრივად არის ჩვენი მოკავშირე, იმიტომ რომ მისთვისაც ტერიტორიული მთლიანობის საკითხი არის ნომერ პირველი პრიორიტეტი გამომდინარე ტაივანის საკითხიდან. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ჩვენი და ჩინეთის ინტერესები ერთმანეთს ემთხვევა, იმიტომ რომ ჩვენ ორივეს
გვინდა რომ ის გაეროს ფუძემდებლობა. საერთაშორისო წესრიგში არსებობს გაეროს ფუძემდებლობა პრინციპი, რაც არის ტერიტორიული მთლიანობის და საზღვრების ურღოვის პრინციპი, ეს პრინციპი იყოს შენარჩუნებული. ახლა მეორე საკითხი, ეს არის ეკონომიკური მიმართულება. Am bolodros ჩვენ გვიხარია რომ საქართველოს აქვს ორნიშნა ეკონომიკური დაქონა წინა ორ წელიწადში, ეხლაც დღევანდელი მონაცემები 7%-იანის დაგვაქვს. Და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ნაწილობრივ გამოწვეულია იმით, რომ შუა დერეფანში იმატა ტვირთების მოძრაობა. Შუა დერეფანი მნიშვნელოვანი არტერია ევროპისა და აზიის დასაკავშირებლად, მაგრამ შუა დერეფანს ვერ შეავსებს ქართული, აზერბაიჯანული, ან თუნდაც ყაზახური და უზბეკური ტვირთი. Იმისათვის, რომ შუა დერეფანმა მაქსიმალური დატვირთვით იმუშაოს და ეს პოტენციალი მაქსიმალურად იქნას ათვისებული, აუცილებელია, რომ ჩინურმა ტვირთებმაც იმოძრაონ ამ დერეფანში. Ალბათ, ხო, არა მხოლოდ ჩინურმა. არა მხოლოდ ჩინურმა, მაგრამ ხო, ინდოეთისაც უბრალოდ ინდოეთს უფრო განსხვავებული გეოგრაფიული მდებარეობა აქვს და იქიდან მაინც და მაინც ამ დერეფანში, ხო, ამ დერეფანში შეიძლება ვერ მოხდეს. ამიტომ ჩვენთვის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარება ჩინეთთან არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ქვეყანამ ეს სატრანზიტო პოტენციალი, რომელიც არსებობს და რომლისკენაც ძალიან დიდი ხანია უკვე მივისწრაფით, რომ ჩვენ ვიყოთ სატრანზიტო ჰაბი, ეს პოტენციალი მაქსიმალურად აითვისოს. და იგივე ეხება ანაკლიის პორტსაც. ანაკლიის პორტი, ჩვენ ვიცით ეკონომიკური გათვლები, ჩვენ გვახსოვს ის ისტორია, რა ისტორიაც იყო ანაკლიის პორტთან დაკავშირებით და გვახსოვს ასევე პოზიცია საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციებისა, რომელთაც კრედიტი უნდა გაეცათ ამ პორტის დასაფინანსებლად. სადაც ისინი ითხოვდნენ წინასწარ გეგმას და ტვირთბრუნვის რაოდენობას და კითხულობდნენ, საიდან მოგაქვთ ეს ამდენი ტვირთი? რა ტვირთმა უნდა გაიაროს აქ? Da, ამ შემთხვევაში ანაკლიის პორტისთვისაც მნიშვნელოვანია, რომ ანაკლია გახდეს ევროპისა და აზიის დამაკავშირებელი ხაზი და თუ ანაკლიაში ტვირთი არ იქნება, მაშინ ის პორტი თავისთავად დაკარგავს რენტაბელურობას. აი, ეს არის ორი ძირითადი საკითხი, რის გამოც ჩვენ. Ხოდი, რადგან ანაკლია ახსენეთ, ისე უბრალოდ კითხავთ, იქიდან გამომდინარე, რომ ამ სტრატეგიული პარტნიორობის დოკუმენტის ფარგლებში ჩამოყალიბდა კომისია, რომელიც ეკონომიკურ სავაჭრო ურთიერთობებზე უნდა მუშაობდეს. Ხომ არ განიხილება, ასე ვთქვათ, ჩინეთის მონაწილეობის აღდგენა, ასე ვთქვათ, აღდგენას იმიტომ ამბობ, რომ ახსოვს 2014 წელს, როცა პირველები, ალბათ ჩინელები იყვნენ, ვინც გამოხატეს ინტერესი ანაკლიის პორტის შენებლობასთან დაკავშირებით, მე როგორც ტენდერის სხვა პროცესი განვითარდა, ხო? ანუ ხომ არ დგას ეს დღის წესრიგში ჩინელებთან, ჩინეთთან, ესე ვთქვათ, პორტის მშენებლობასთან დაკავშირებით? აა, პორტთან დაკავშირებით თქვენ იცით, რომ მოცემულობა გვაქვს ასეთი, რომ პორტის, ასე ვთქვათ, პორტი იქნება საქართველოს სახელმწიფოს საკუთრება. აა, თუმცა იქ ნაწილი გასხვისდება და ეს ნაწილში ამდენს ვიზი ინვესტიციები საჭირო. ეს ნაწილში ინვესტიციები არის საჭირო და შესაბამისად ეს, ასე ვთქვათ, ინვესტორებმა უნდა ჩადონ ფული ამ პორტის მშენებლობაში და შემდგომ მის განვითარებაში. როგორც ჩვენ სხვათაშორის რამდენიმე კვირის წინ ყავდა ეკონომიკის მინისტრი ინტერპელაციით დაბარებული პარლამენტში და მან გვითხრა, რომ გადასულია ორი კომპანია საბოლოო ეტაპზე და ამ ორი კომპანიიდან შეირჩევა, ასე ვთქვათ, გამარჯვებული კომპანია. და შესაბამისად, ვინც იქნება გამარჯვებული კომპანია, შემდეგ ის ჩადებს ამ პორტში ინვესტიციას. თუმცა აქ მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ იმის გათვალისწინებით, რომ ეს არის სტრატეგიული ობიექტი, საქართველოს ხელისუფლებას ექნება ამ ობიექტში დიდი წილი. Politicul național și ramdena mnișnolovania, ispactițro, politicul perspectivă s-o dau brunde, tam și tam hmebis, hobo, strategiul partnerului, ispactițro, dres, se utcoat, cine tișele, vei cosmi, tower partnerul, at halib de baruse tistuis, hobo, pe irichite, tmane tistuis, se utcoat, hobo, anu, გულისხმობ იმას, რომ აი ეს პარტნიორობა, ჩემი აზრით, მე ესე მეჩვენება, რომ გარკვეული თვალსაზრისით რუსეთის მხრიდან მომდინარე აგრესიის პრევენციასაც უნდა გულისხმობდეს, ხო? იმიტომ რომ ჩინეთის ინტერესებთან დაპირისპირება არ უნდა უნდოდეს თითქოს რუსეთს ამ შემთხვევაში კავკასიის რეგიონში. რა თქმა უნდა, რაც უფრო ბევრი ქვეყანა იქნება დაინტერესებული, ბევრი დიდი ქვეყანა იქნება დაინტერესებული საქართველოსში მშვიდობით, სტაბილურობით და თუნდაც შუა დერეფნის უსაფრთხო განვითარებით,
Mitu provocatesia este Sakartvelos usaptkhovebistvis. Shesabamisat, rodesat chven chinetan am urtiertobebze vsaubrobt, aseve es usaptkhovebis faktorits gasatvalisinebelia. Da am mkhrivats ar unda davaqninot am urtiertobebis mishnelo. Ibatan. Modit shevekhot eset sakitxsats, ais martvelobis sferoshi gamotsilebis gaziarebastan dakavshirebit iqo kidev ert eseti vtkvet. Gargoyle ajiotaj. Poți pierde și tu 4 ore așa niște nașa nu răși unda găuziero tertmanet gămutstileba. Cioen da cine tma? Es să câtchi gergerobit aris an cioen cel mai bătării tu prădul declarația. Es aris ganzra xulobata declarația. Cioen gînda ce cam avocali bătr a degilu urtir tobebi. Eha ușalot ră icneba concretuli detalii. Es u cu maulis să câmiar oțet cartul da cine urim care dajdeba cioen diplomatebi dajdebian da șeim ușaveben text. Romelsat șemdek dajdeba u cu sxwa sahamti poebrui procedure. Răcea eheba argi martelobas ag irtirti nazi romelis xazgas muli cu aseu es aris gairos gradi ganvitare bis mizne bis mixteva orieta sos datit listuis da es mizne biaris sxwa da sxwa matchoris igive გარემოს დაცვით საკითხები, განათლების საკითხები, ტრანსპორტის საკითხები, სიგარების აღმოფხვრა და ასე შემდეგ. Ანუ ყველა ის საკითხი, კლიმატის ცვლილება, ყველა ის საკითხი, რომელიც სოფლიოს ადარდებს. Და ამ კონტექსში არის ასევე მოხსენიებული ეს მართლობა, კარგი მართლობა და ამ გაზიარება ერთმანეთისთვის ამ გამოცდილების. Თუმცა კონკრეტიკაზე უკვე გადავალთ შემდეგ ეტაპზე, როდესაც ტექსტები მუშაობს. Აქ რატო არის, ანუ მე ისმის გარკვეული წუხილი ცალკეული ადამიანებისა, რა თვალს ზრისით, რომ ხშირად საუბრობენ არა ჩვენთან, არამედ ზოგადად განსაკუთრებით დასავლელი სპეციალისტები, ექსპერტები იმ თემაზე, რომ ერთის მხრივ ჩინეთი ინვესტიციების საშუალებით, როდესაც ის ინვესტიციებს ახორციელებს სხვადასხვა პროექტებში, საბოლოო ჯამში აღწევს და აგარკვეული მაგალითები არსებობს ამის, როცა თქვათ ვერ ახერხებს ხოლმე მასპინძელი ქვეყანა ინვესტიციის უკან დაბრუნებას, ანუ სესხის უკან დაბრუნებას, რომლის საშუალებითაც გარკვეული პროექტები განხორციელდა და შემდეგ უკვე გარკვეული მართლობაში უწევს გადასცეს ჩინეთს ესა თუ ის ტერიტორია, მაგალითად არსებობს პორტების შესახებ ესეთი შემთხვევები, ხო? Და მეორეს მხრივ, როცა მართლობის ნაწილს ეხება, არაერთი, ასე ვთქვათ, ბრალდება არსებობს ჩინეთის მიმართ, რომ ის ეწევა, ასე ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტზე დაფუძნებული ავტორიტარიზმის ექსპორტს საკუთარი ქვეყნიდან გარეთ, ხო? Ანუ აი ამ სისტემების, რომელი სისტემების, თქვათ, კონსოლიდირებული სისტემებია მართვის თუ თქვათ ქალაქში მიყურადების და ასე შემდეგ და ამ ტიპის სისტემების ექსპორტით, მათ შორის საკუთარ სისტემასთან აბავს ცალკეულ ქვეყნებს და ამავე ქვეყნებში 5G ტექნოლოგია. კი ბატონო. ხო, აი აქ როგორ ვართ დაცულები ამ ნაწილში? Da, წუხილი მაგალითად ჩვენი პარტნიორებისა, რომელიც შეიძლება ამას ეხებოდეს, მე გათვალისწინებდი. Მე მესმის ეს შეშფოთება და მე მესმის ის, ასე ვთქვათ, გამოცდილება, რომელიც სხვადასხვა ქვეყანას აქვს. Da, zoc coeganas, ar condus mai zdama inț cargi gamostile, bai ghive active, bis gadacema, zostatim investiție, bis sanaculot, an sudat martu izgamo, criticul infrastructurii gadacema. Tumca, cioen, sakartvelos, helisuplebași, memgoni arăustis armiguiția, imaș ieci, șetanis, sapuzuelirom, cioen, vinmes, criticul infrastructuras, ise gadaucemt. Da, upikreblat, rom, ჩვენ ქვეყანას ზიანი მიუაყენოთ. Რა თქმა უნდა, ყველა ურთიერთობა, ყველა ქვეყანასთან, ვისთანაც ეს არ უნდა იყოს, იქნება ეს ჩინეთი, იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი თუ ისრაელი თუ სხვადასხვა სახელმწიფოები, რა თქმა უნდა, ჩვენ გამოვდივართ პირველ რიგში ჩვენი ინტერესებიდან გამომდინარე, რა არის ჩვენი ქვეყნისთვის იმ მომენტში კარგი და გრძელვადი ამ პერსპექტივაში რა შეიძლება იყოს კარგი და სარგებლის მომტანი. Ამიტომ ამ შემთხვევაშიც, ჩინეთთან ურთიერთობების შემთხვევაშიც, რა თქმა უნდა, ჩვენ გავითვალისწინებთ პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის პრიორიტეტებს და ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. შესაბამისად, ეს შიშები და ეს, ასე ვთქვათ, შეშფოთება ამ ეტაპზე უსაფუძვლოა,
იმიტომ რომ არანაირი მსგავსი ასე ვთქვათ თემ საფრთხე ჯერ არ დგას და ეს უკვე ხელისუფლების პასუხისგებლობა ამ ხელისუფლების პასუხისგებლობა და მომდევნო ხელისუფლების პასუხისგებლობა როგორ გამოიყენებენ ამ სტრატეგიულ ურთიერთობებს და რამდენად სარგებელს მოუტანენ ჩვენს ქვეყანას ანუ როგორც მე დასაწყისში ვთქვი სტრატეგიული ურთიერთობა და სტრატეგიული პარტნიორობა არ არის სადმე ფურცელზე ჩამოწერილი როგორი უნდა იყოს ამას თვითონ გადაწყვეტს ის ორი ქვეყანა რომელიც ურთიერთობას ამყარებს და შესაბამისად ეს იქნება დამოკიდებული ჩვენს ხელისუფლებებს. კი ბატონო, კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც უნდა მინდა რომ გადავიდეთ ამ შემთხვევაში, ეს არის მოიც ასე დავარქვათ, არ ვიცი, შეიძლება თუ არა ის უწოდოთ რუსეთთან ურთიერთობების საკითხი, ანუ ის მოცემულობა, რომელშიც ახლა ვცხოვრობთ ჩვენ და რომელიც ჩვენ გარკვეულ მოქმედებას თუ გარკვეულ ასე ვთქვათ ყოველ შემთხვევაში ფიქრს გვაიძულებს, ხო, როგორ მოვიქცეთ ამის შემდეგ, როგორ იყოს ჩვენი დამოკიდებულებები ამასთან დაკავშირებით. ხო, ანუ ერთ-ერთი საკითხი იყო მაგალითად აი სულ ცოტა ხნის წინ თეირანში გამართული შეხვედრა 3+3 ფორმატში, ხო? სადაც ჩვენ არ მივიღეთ მონაწილეობა, არსებობს გარკვეული განცხადებაც, რატო არ მივიღეთ ამაში მონაწილეობა, თუმცა ფაქტია, რომ ჩვენს რეგიონში გარკვეული ფორმატი იქმნება, რომელშიც მათ შორის საკმაოდ რთული ურთიერთობების ორი ქვეყანა მონაწილეობს. სამი ძალიან რთული ურთიერთობების, ასე ვთქვათ, და ხუთი არანაკლებ რთული ურთიერთობების მატარებელი ქვეყანა მონაწილეობს, ხო? ანუ ჩვენ საკუთარ თავს საერთოდ გამოვრიცხავთ ამ რეგიონის ურთიერთობებიდან? არა, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გამოვრიცხავთ საკუთარ თავს ამ რეგიონიდან და პირიქით გვინდა რომ ასე ვთქვათ, ერთგვარად ლიდერის როლიც ვიტვირთოთ რეგიონში. სწორედ აქედან გამომდინარეობს ჩვენი ძალისხმევა სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობების ნორმალიზების ხელშეწყობაში. თუმცა რაც შეეხება 3+3-ს, აქ გვაქვს ალსახად ჩამოყალიბებული ძალიან მკაფიო პოზიცია. სანამ არ მოხდება საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების დეოკუპაცია რუსეთის მხრიდან და სანამ რუსეთი არ აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, მანამდე ჩვენ ამ ფორმატში მონაწილეობას არ მივიღებთ. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ განვავითარებთ ორმხრივ ურთიერთობებს თურქეთთან, არ შევეცდებით, რომ სამმხრივი ურთიერთობების ფორმატი ჩამოვაყალიბოთ საქართველოს, სომხეთის, აზერბაიჯანის ასე ვთქვათ მონაწილეობით და რა თქმა უნდა ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ კავკასიაში იყოს ასე ვთქვათ ისეთი ამინდი შექმნილი რაც ხელს შეუწყობს როგორც პოლიტიკურ თანამშრომლობას ასევე ეკონომიკურ თანამშრომლობას მაგრამ როდესაც ამ ეგრეთ წოდებული ფორმატის ერთი ქვეყანა უხეშად არღვევს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და ოკუპირებული აქვს ჩვენი ქვეყნის ნაწილი, რა თქმა უნდა, იმ ფორმატში მონაწილეობას აზრი ეკარგება. თუმცა ძალიან საინტერესო კომუნიკე გამოაქვეყნეს ამ 3+3 შეხვედრის შემდეგ თეირანში. სადაც პირველ პუნქტში წერია, რომ ქვეყნები აღიარებენ ტერიტორიული მთლიანობის და საზღვრების ურღვევობის საერთაშორისო სამართლის პრინციპებს. და იქნებ ეს შესაძლებლობა თუნდა განვიხილოთ. ხო, არ ვიცი რა იგულისხმება და ამასთან ერთად ძალიან საინტერესო თავად ისიც, ანუ ერთი ეგ ელემენტია და მეორე არის ის, რომ რუსეთი ამ ფორმატში მონაწილეობით თან თანხმდება იმას, რომ სამხრეთ კავკასიაში მხოლოდ სამი სახელმწიფო არსებობს. კი, ამაზე ჩვენ მქონდა მეც გავაკეთე ამაზე განცხადება. როდესაც ეს ფორმატი შეიქმნა, რომ სად არიან აქ მაშინ რუსეთის მიერ აღიარებული აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი, თუ ისინი არ არიან საერთოდ სამხრეთ კავკასიაში, თუ არ მოიაზრებენ. რა თქმა უნდა, ახლა ამაზე საუბარი ჩვენ შორს წაგვიყვანს, იმიტომ რომ ეს ფორმატი ამისთვის არ გამოგვადგება, ანუ ჩვენ დეოკუპაციისთვის ეს ფორმატი არ გამოგვადგება. შეიძლება მითხოთ რატომ? არ გამოგვადგება, იმიტომ რომ როგორც კი ამ ფორმატში ამაზე საუბარი დაიწყება, რა თქმა უნდა, იქვე ეს საუბარი საუბრადვე დარჩება და უბრალოდ რუსეთი ამას თავისი პროპაგანდისტული მიზნებისთვის გამოიყენებს. ჩვენ გვაქვს ჟენევის ფორმატი და ძალიან კარგად ხედავთ როგორ იქცევა რუსეთი ჟენევის ფორმატში 15 წელია ყველანაირად ბლოკავს ყველანაირ გადაწყვეტილებას რომელმაც შეიძლება ასე ვთქვათ წინ წაწიოს
conflictis, gadatskvetis sakme da deokupatsiis mimartulebit raimen abijebi gadaidgas. Amitom me ar maqs iluzia imisa rom nebismier sva formatshi ruseti svanairat svanairat moikceva. Shesabamisat chventvis es 3+3 არის მიუღებელი ფორმატი სწორედ რუსეთის გამო, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ასე ვთქვათ ვეთიშებით შიდა კავკასიურ პროცესებს პირიქით. ჩვენ გვინდა რომ განცხადებებს მოისმინეთ, რომ თბილისი გვინდა იყოს სწორედ ის ადგილი, სადაც დიდი სამშვიდობო ხელშეკრულება დაიწყო. ჩვენ საუბრობთ კავკასიურ ფორმატზე და კავკასიის შიგნით გარკვეულ ასე ვთქვათ ურთიერთობებზე, ხო? Am შემთხვევაში ჩემი მეკითხვა მიჩნდება, როგორ უნდა მოხდეს რუსეთის ფაქტორის ნეიტრალიზება კავკასიის რეგიონიდან. Ხო, ანუ რუსეთის ფაქტორის ნეიტრალიზება კავკასიის რეგიონიდან რთული წარმოცადგენია, ჯერ მარტო იმოცემულობის გამო, რომ რუსეთს ჩვენი ორი ტერიტორია აქვს ოკუპირებული, სომხეთში სამხედრო ბაზა აქვს განლაგებული და აზერბაიჯანში სამშვიდობოების კონტინგენტი ყავს განლაგებული. Სხვა რომ არაფერი არ იყოს და საერთოდ სხვა რომ ყველაფერი რომ დავივიწყოთ ისტორიაც და რუსეთის ამბიციებიც და ასე შემდეგ, მარტო ეს სამი მოცემულობა, რომ სამივე ქვეყანაში რუსეთს დღეს აქვს ზოგან ლეგალურად და ზოგან არალეგალურად განლაგებული საკუთარი სამხედრო ძალები, ეს თავისთავად რუსეთს ამ რეგიონში აქცევს მოთამაშედ. Ამიტომ, სწორედ ამიტომ არის ჩვენი პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში ერთის მხრივ ფრთხილი და პრაგმატული და მეორეს მხრივ ძალიან კაფეო წითელი ხაზებით განპირობებული. ჩვენი წითელი ხაზები არის ძალიან მარტივი. ტერიტორიული მთლიანობის აღიარება, დეოკუპაცია და ჩვენი საგარეო პოლიტიკური არჩევანი უნდა გვეკუთვნოდეს ჩვენ. ამის მიღმა, რა თქმა უნდა, შეიძლება საუბარი სხვა თემებზე. თუ არ ჩავთვლით ახლა ჟენევის ფორმატს, შეიძლება ითქვას, რომ კონტაქტი ნულოვანია, ხო? იმიტომ რომ მე რამდენიცაც ვიცი პრემიერის სპეციალური წარმომადგენლისა და რუსეთის სპეციალური წარმომადგენლის შეხვედრები აღარ იმართება. ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაცა კონტაქტი შეიძლება არსებობდეს ესეთი ძალიან urgent ურთიერთობებისთვის, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში შეხვედრები, რაც ომი დაიწყო, მას შემდეგ აღარ გამართულა, ხო, პრაღის შეხვედრების გულისხმობ ამ შემთხვევაში. ანუ სხვა ფორმატი მათთან კომუნიკაციის არ არსებობს და რეალურად ამის პარალელურად არსებობს, რომ მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტი ანგოლაში, ხო? სადაც რომელიც იყო განმარტებული, რომ ეს არის არაღიარების პოლიტიკის ნაწილი, ხო? მე მრჩება შთაბეჭდილება, რომ არაღიარება უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე დეოკუპაცია, იმიტომ რომ არ ვლაპარაკობთ მასთან, ვისგანაც დეოკუპაცია უნდა მოხდეს, მაგრამ ველაპარაკებით ხებს, ვინც არ უნდა აღიაროს რაღაცა მოცემულობა. სამწუხაროდ დღეს ჩვენ ვართ იმ მოცემულობაში, რომ დეოკუპაციის საკითხის გადაწყვეტა მყისიერად შეუძლებელია. ცოდი. ამიტომ აქედან გამომდინარე ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ არაღიარების პოლიტიკა იყოს წარმატებული, იმიტომ რომ დეოკუპაცია თუ მოხდება, მაშინ თავისთავად ცხადია, რომ აღიარების პრობლემაც აღარ იქნება, ხო? მაგრამ ცოტა მიამიტური ხო არ არის აფრიკის კონტინენტზე ჩასვლა და მათთან საუბარი იმაზე, რომ არაღიარო? არა, მოდი განმარტოთ ახლა, რატომ ვიყავით ჩვენ ანგოლაში? ჩვენ ანგოლაში არ ვიყავით ორმხრივი ვიზიტით. ანგოლაში იმართებოდა მსოფლიო საპარლამენტო კავშირის ყოველწლიური სესია, რომელიც აერთიანებს 180 სახელმწიფოს, მსოფლიოს 180 სახელმწიფოს. შესაბამისად, იქ დელეგაციები წარმოდგენილნი იყვნენ მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყნიდან. და ჩვენ ამ მსოფლიო საპარლამენტო კავშირს ტრადიციულად ვიყენებთ იმ დელეგაციებთან შესახვედრად, ვისთანაც ჩვენ გვაქვს შეზღუდული წვდომა გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე და ასევე დიპლომატიური წარმომადგენლობის არქონიდან გამომდინარე. ამიტომ ჩვენ ამ ვიზიტის დროს, გარდა იმისა, რომ მივიღეთ მონაწილეობა თვითონ ამ ასამბლეის სამუშაო ჯგუფებში, კომიტეტებში, რომელიც სხვადასხვა კომიტეტია იქ ადამიანის უფლებების, უსაფრთხოების და ასე შემდეგ, გარდა ამისა, ჩვენ გვქონდა 20-მდე ორმხრივი შეხვედრა
სხვადასხვა ქვეყნის დელეგაციასთან. მათ შორის ევროპული ქვეყნები, ანუ ხუთი ევროპული ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარეს შევხვდით, რომელთანაც საუბარი ჰქონდა არა არაღიარებაზე, არამედ ევროინტეგრაციაზე. მაგრამ ძირითადი აქცენტი ჩვენ ამ ვიზიტისას მაინც გავაკეთეთ იმ ქვეყნებზე, რომლებსაც საერთოდ ვერ ხვდებით. Magalitate randomime shekhodra konda istoriuli, imtoro istoriashi pirlvelat moxta sakartvelos parlamentis tavshdomaris da konkretuli kveqnis parlamentis tavshdomaris shekhvedra. Magalitate Tuvalus parlamentis tavshdomaris shekhvedra da Tuvalu ari is kveqana, romelmats 2011 წელს აღიარა აფხაზეთის დამოუკიდებლობა და შემდეგ ჩვენი ძილი დიდი ძალისხმევით უკან წაიღო ეს აღიარება, ხო? და ასეთი რისკები არსებობს სხვადასხვა რეგიონებში, განსაკუთრებით ეს რისკები არის აფრიკის რეგიონში, არის ოკეანეთის რეგიონში, სადაც უფრო მოწყვლადი სახელმწიფოებია და სადაც რუსეთი აქტიურად მუშაობდა თავის დროზე ამისთვის. ამიტომ ჩვენ გვმართებს, რომ ეს საკითხი მუდმივად კონდეს დღის წესრიგში და იმ ქვეყნებს ვესაუბროთ ამ არაღიარების მნიშვნელობაზე. ერთი იყო ეს საკითხი, რომელიც არაღიარებისა და დეოკუპაციის თემა, მაგრამ მეორე არის, რომ არ ვიცი, რამდენად ეს ყველაფერი კონტაქტის გარეშე მიმდინარეობს, მაგრამ რუსეთს თუ დავაკვირდებით, ბოლო წლების განმავლობაში ის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ეკონომიკური პარტნიორია, ასე ვთქვით, ხო? ანუ იმპორტ-ექსპორტის თვალსაზრისით თუ შევხედოთ. ექსპორტში უდაო ლიდერია, ამას პრინციპში შეიძლება ითქვას, ქვეყნებიდან ექსპორტის თვალსაზრისით ვერავინ შეეჯიბრება პრინციპში, ხო? ანუ 1.22 წელი იყო გამონაკლისი რუსეთ, ჩინეთში უფრო მეტი ტვირთი გავიდა საქართველოდან, ვიდრე ვთქვათ სხვა დანარჩენ წლებში, თორემ წელსაც მაგალითად, აი რო უყურებ, მე ამოვიწერე ჩემთვის რაღაც გარკვეული მონაცემები და თითქმის 120 მილიონით უფრო მეტი ტვირთი არის გასული ვიდრე თურქეთში, ჩვენს უშუალო მეორე მეზობელთან, ხო? და ორჯერ მეტი ვიდრე ჩინეთში არის მაგალითად წასული ექსპორტის თვალსაზრისით. Ну, იმპორტის თვალსაზრისითაც ჩვენ მნიშვნელოვნად ვართ დამოკიდებული რუსულ იმპორტზე და ტურისტები, გადმორიცხვები ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ანუ ეს მიმართულება თან არ იკლებს, ეს ზრდადია მაგალითად, რო შევხედოთ თქვათ იმპორტის თვალსაზრისით, ხო? რომელი წელი იყო გაორმაგებული არ 2019 წელთან შედარებით 2022 წელში არის. ხო, მაგრამ ზოგადად ექსპორტი გაორმაგებული. არა, ამ შემთხვევაში იმპორტს ვამბობ, რომ 2019 წელთან შედარებით, ანუ იმპორტი გაზრდილია ზოგადად. 19 წელი, იმიტომ მოვიყვანე ამ შემთხვევაში, რომ პანდემიამდელთან შეგვედარებინა მოცემულობა, ხო? აი ზუსტად 2019 წელთან შედარებით რუსეთიდან იმპორტი 2022 წელს გაორმაგებულია. ანუ ეს ხო კონტაქტის გარეშე შეუძლებელია, რომ არსებობდეს, ხო? ამხელა კომუნიკაცია, ამხელა სავაჭრო ბრუნვა ერთ კონკრეტულ ქვეყანასთან. ანუ გაზრდილია, რა თქმა უნდა, ტვიტბრუნვა, ოღონდ ტვიტბრუნვა მარტო რუსეთთან გაზრდილი არ არის, ტვიტბრუნვა ზოგადად არის გაზრდილი. კი, მაგრამ უბრალოდ თუ შეადარებთ პროცენტულ მაჩვენებელს, ყველაზე დიდი გაზრდა მაგალითად არის რუსეთთან. მე თუ სწორად მახსოვს, რუსეთის წილი საქართველოსთან ვაჭრობაში არის დაახლოებით 12-13% ტრიანი წილი, რაც მაგალითად ბევრად ჩამოვარდება ევროკავშირის წილს. ევროკავშირის ერთიანობაში, იმიტომ რომ მაგალითად DSTS-თან თუ შევადარებ DSTS-ის ქვეყნებთან ევროკავშირის, ნუ თითქმის დაახლოებით თანაბარია, კი ბატონო. თუმცა ეს არის ასევე გეოგრაფიული მოცემულობიდან გამომდინარე. ბუნებრივია და იქიდან გამომდინარე, რომ ისტორიული ცოდნა არსებობს. კი ბატონო, ჩვენ ბიზნესებს უფრო უადვილდებათ იქ საქონლის გატანა და გაყიდვა. და თან მნიშვნელოვანია ასევე გამოკვეთა იმისა, თუ რა ტიპის საქონელი გადის რუსეთში. ეს არის ძირითადად სოფლის მეურნეობის საქონელი, პროდუქცია და ნუ იქ სასუქი და ასე შემდეგ. რისი გატანაც ევროკავშირში ძალიან ძნელია. იმიტომ რომ იქ გარკვეული კვოტებია და ზოგადად ეს მესმის, ანუ აქ ამის შედარება კი არ მინდა, რატო არის იქ და რატო იქ არ არის. აქ მინდა იმაზე საუბარი უფრო მეტად, რომ ეს ხო კონტაქტის გარეშე შეუძლებელი ამის შენარჩუნება, ხო? ანუ და ამის უფრო მეტად გაზრდა, იმიტომ რომ ეს ზრდადია. მე ეს ცუდია თუ გავიგე, მე ანუ ჩვენ თავის დროზე, ჩვენი ეკონომიკისთვის ეს შეიძლება გადარჩენის საშუალება, ეს ცალკე თემა. თავის დროზე, როდის იყო ეს 2013 თუ 14 წელს თუ სწორად მახსოვს, ჩვენ შევთანხმდით მაშინ აი აბაშიძე კარასინის ფორმატში, რომ ვაჭრობა გაიხსნებოდა და ტვიტ ბრუნვა, ასე ვთქვათ, საქართველოსა და რუსეთ შორის აღდგებოდა. შესაბამისად მას მერე
Situația, principiul, arșețulila, oriatas, globalul, situația arșețulila, oriatas, ozdaurțulam de rod, sunt ruseți și aici la Ucraina și, da, mașin, cuen, ganuați hadetrom, cuen, ruseți, verdauți, sept, onuhriu sancții, imitom rom, es, cuenim economic, istui, sikneba, zalian, zime, da, ruseți economica, s-ar tot verena irzians, vermut, anșe, s-a pamisat. Es politica grzeldeba, da am politicis gagrzeleba, sa se tukat aranairi umagles doneze, a nebismier sqva doneze, politicuri kontakti arcirdeba. Es im dros migebuli gadaqvetileba da im dros migebuli gadaqvetileba sanam romelime mkhare ar shetsulis, manamde es gadaqvetileba imushaobs. Tu romelime mkhare gadaqvets rom am să tot cât procesul din camu uides, mașinile atunci când au ucoe. Iubitoare, am camut stile, băs vera pritori de puțne. Vom angajat de ocupație de sau barim. Me argoni, apiradat me, chame ar arauis arzchelii suplebis poziția să arvach moane. Pam șem tchovașe. Apiradat me argoni arom de ocupație să kitchi. Isetivi adulat gada sa da, aseve armgonia rom, rusetan, irda perimola parakebebi, dres, am sakit, raime nairat, caadgeba, imtom, ruset poziția, natva chan ženevaș. Tu ruset raime, asa tot pozitivi, șetana, unda, am sakit, tanda ca și rebit, Ica ce izleva, am semnalat. Am șit hoș, Geneva, ce-a sua formatia, am izgarda arseba usmagalitet, garcoul, nabidje, bilonelic, rusetism, hridan, mi-ar uitui, etilgan, scobaze tu, razes metroleb, șepa se bisakit, hoș, șem hoș, arseba usgarcoul, nabidje, bez, vize biscah, mohsna, standa, gaușet, pirda, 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 Titkos chance, da sa hezia. Anu, titkos ragața elemente imisarom, contacti, șeidzleba, titkos am gori na bidjebi gada mod gumlia i kitam hrida. Ho, tumca, cuen arunda, uihod, gulup, uihod, bida, asa pat ruset hrida, nigive vizebis, mohsnis, sakit hi, arunda, განვიხილოთ ჩვენთვის კეთილ განწყობილ ნაბიჯად მე მგონი ეს მათ ინტერესებში უფრო იყო იმ მომენტში შესაბამისად რას გულისხმობთ ანუ მათ მოქალაქეები ისედაც შემოდიოდნენ ჩვენ მათი მოქალაქეები ჩვენგან შევიდოდნენ თუ არ შევიდოდნენ ჩვენი მოქალაქეები ხო ანუ ეს საქართველოს არამდენად საქართველოს სახელმწიფოს ინტერესებში იყო და თქვენ გახსოვთ რამ ხელა კრიტიკა მივიღეთ ჩვენ ამის გამო დასავლეთიდან Arame desi com Erdogan, titcos Sakartvelos mokhalakhebis, gulis mogebistvis, gadadgmuli, nabidji da ara khelisuplebis ketilganqobis mosapoveblat, imito ro pirikit am nabidjma khelisuplebas upro meti problema sheukna vidre Nu shepasebis doneze, tumtsa tore meores mkhriv, rodesats chvens mokhalakhebs esaqiroeba sakutor natesaebtan advilad gadaadgileba, ara magram chven vitsi statistikas uqurebt da nakhet ro mais da mains didi raodenobis საქართველოს მოქალაქეები რუსეთში არ ჩასულან ამ გადაწყვეტილების შემდეგ. Ეგ მე მგონი გასაგებია ომიდან გამომდინარე, თუმცა ამიტომ მე მაინც ვფიქრობ, რომ აქ საქართველოსთან მიმართებაში რუსეთს შორს მიმავალი გეგმები აქვს და შესაბამისად ეს ორი რეგიონი მას რა თქმა უნდა სჭირდება საქართველოზე მუდმივად ზეწოლის და ზემოქმედების ბერკეტად. Კი ბატონო. Მადლობა ბატონო ნიკოლოს, რომ იყო ჩვენი სტუმარი. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და წარმატებებს. Კარგად გამოდეთ, დაგემშვიდობებით. თქვენც და შევხვდებით ერთმანეთს უკვე მომავალ სამშაბათს ისევ 22:00-სა და 24:00-ზე.